Get low when the whistle go. გამარჯობას მეგობრებო, მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს. და ახლა გავაკეთე ისე ვიდეო, როგორ ვიშოვოთ ფული ინტერნეტში. და პლუს ამას დავამატე ესე ცალკე კატეგორია ჩვენ არხზე, ასე რომ ვთქვათ, როგორ ვიშოვოთ ფული ინტერნეტში და გადავიტანე ყველა ვიდეოები ამ კატეგორიაში, რომ იცოდეთ ვიდეო გაკვეთილები იქნება ცალკე კომენტარის შესახებ. ასე ჯობია მგონი, გამომივიდა ბევრი ვიდეო, რადგანაც ყურებები აქვს ამ ვიდეოს, გადავწყვიტე რომ გავაგრძელო და მე ჩავერთი ამ საქმეში, ასე რომ ვთქვათ, და ვაგრძელებ ისე ამ ვიდეოების გადაღებას და რამე სიახლეების ძებნას ინტერნეტში თავისთავად. და ახლა განახებთ ახალ საიტს. რომელიც არის გახსნილი, გაიხსნა 6 მარტს. და რავი, ჩემი აზრით იმუშავებს ალბათ წლის ბოლომდე, ნუ შეიძლება მეტი იმუშავოს, არავინ არ ზუსტად ვერ ამერგიყოს, რომ ეს საიტი რამდენ ხანს იმუშავებს, მაგის გარანტიას ვერავინ მოგცემთ. ნუ არის ნორმალური საიტი. ახლავე გადავალ და განახებთ ყველაფერს აგიხსნით. თავისთავად საიტის მისამართი ლინკი იქნება აღწერაში, აი გადავიდეთ საიტზე, მე გახსნილი ვარ უკვე დარეგისტრირებული ვარ და ფულის ჩავრიცხე. ფული ირიცხება ჩვეულებრივად ემანიდან. რა გადავიდეთ მთავარზე. აი ესე იქნება რა. აქ იქნება რეგისტრაცია, რეგისტრაცია არ არის ძნელი, შეიყვანთ emails, logins, parolს, შემდეგ email-ზე მოგივათ დამადასტურებელი ლინკი, რომ დაადასტუროთ თქვენი email და დარეგისტრირებული ხართ ერთ სიტყვით. აი ესეთი საიტი არის, ეხლა გავერკვიოთ ცოტა საიტში, აგიხსნით. აი გადავდივართ შემდეგ home-ში. ენა აქვს როგორც ინგლისური, ასევე აქვს რუსული ენაც. აი გადავიდეთ კაბინეტში. აქ ესე იგი მაინინგი შეიძლება ასე რომ ვთქვათ, დოლარის მაინი შეიძლება, ბიტკოინის შოვა შეიძლება, ლიტეკოინის და დოჯიკოინის, ნუ საქართველოში ლიტეკოინის და დოჯიკოინის ვერ გამევიტანთ, ამიტომ გვირჩევნია ან ბიტკოინი, ან დოლარი. ნუ პრინციპში შეგიძლიათ ლიტეკოინის ამუშავოთ, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგ გაიტანთ უბრალოდ ბიტკოინის ანგარიშზე, ეხლა გასწავლით როგორ უნდა თანხის შემოტანა, მე ამასაც აგიხსნით უკეთესად. აი ზელატ დეპოზიტ რომ წერია, ნუ ინგლისურად თუ იქნება თავისთავად ინგლისურად მიხვდებით, ალბათ გეცოდინებათ ინგლისური. აი აქ მე ბიტკოინის ანგარიში ეს ჩემი შევიყვანე და აქ ბიტკოინის ანგარიშით უნდა ჩავიწყოთ თავისთავად ამ ანგარიშებთან ჩვენ ვერ ჩავრიცხავთ და ამიტომ უნდა ჩავიწყოთ ემანიდან, ესე იგი როგორც ხეშოკიანის და სხვა დანარჩენ საიტებზე ირიცხება ემანიდან ფული აქ, ისე ირიცხება, იმას აღარ განახებთ, თუ იმის არ იცით შეგიძლიათ ნახოთ ჩემი სხვა ვიდეოები და იქ მაგ თითქმის ყველა ვიდეოში ახსნილი თანხის შერიცხვა როგორ უნდა ასეთ საიტებზე. აი ამ მისამართს ვრიცხავთ. დააკვირდით რომ მისამართი იყოს მონიშნული წესიერად. ნუ იქით ემონიზე ალბათ იცით როგორ უნდა გადმორიცხოთ, თუ არ იცით კიდევ გეუბნებით, არის მაგ ბევრი ვიდეოები გადაღებული და შეგიძლიათ ნახოთ სხვა ვიდეოები და იქ მაქვს ახსნილი უფრო უკეთესად. უნდა გადმოვიტანოთ თანხა, თანხა ირიცხება ჩვეულებრივად ემანიდან, ასე რომ ვთქვათ, აი მე ნახეთ ჩავრიცხე დღეს, ესე იგი 100,000 სატოში. მიახლოებით დილას 10.30-ზე. ეხლა კი განახშებთ რომ ჩაირიცხება თანხა რომ უნდა იყიდოთ, აი ესე განახებთ ეხლა როგორ უნდა იყიდოთ. ესე ყიდულობთ. აი დოლარი, აი ბიტკოინი, ეხლა მაქვს კიდო ბიტკოინზე ცოტა ანგარიში, ასე რომ ვთქვათ, ამითნაც ვიყიდი, აი ამას ყიდულობთ ტერაჰეშებს. ამ წუთში ჩართული მაქვს იქ შოულოს ფულს უნდა გამოვთოთ. აი ეს არის ჩემი ტერაჰეშები, მაქვს 8 ტერაჰეში, ასე რომ ვთქვათ. ესე იგი გამოდი, შეგვიძლია აქ მაინინგი გავაკეთოთ როგორც ასევე ტერაჰეშზე, აი ნახეთ თვითონ კილოჰეშებზე, ასე რომ ვთქვათ, აი სტარტ მაინინგს ვთავთ და შეგვიძლია მაგალითად ეს 10 დღე ეს ვამუშავოთ და ეს დავაგროვოთ რა, თვითონ კილოჰეშები და შემდეგ კილოჰეშები რაც უფრო მეტი გვაქვს თავისთავად მეტ ფულს შოულობთ, ასე რომ ვთქვათ, და ამით არის კარგი ეს საიტი, რომ შეგვიძლიათ აქ ჩავრიცხოთ თლად მინიმალური ან ლარი ან 2 ლარი და შემდეგ ერთ თვითონ მაგალითად ვამუშავოთ, რომ თუ არ გინდათ დიდი თანხი ჩარიცხვა, ტერაჰეშები დავაგროვოთ, ასე რომ ვთქვათ, რაც გამომიმუშავებს თანხას, ეს არის ის რაც გამოიმუშავებს თანხას ამ წუთში, 8 ტერაჰეში მაქვს. ეს რა ტელეფონში გამოიმუშავებს დღეში მიახლოებით, ნუ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ განახებთ კალკულატორი აქვთ ამ საიტზე. შეგიძლიათ ტელეფონში, როცა ტელეფონში მუშაობს, აი ამ წუთში გადავრიცხავ, ახ ნახეთ. აქ ესე შეგიძლიათ გაცვლა ფულის. აი მაგალითად ბიტკოინზე მაქვს 0.429, ამით მიყიდი ამდენ ტეროჰეშს. აი ტეროჰეში დეემატ აქ ცოტა 8.5 რაღაცა მაქვს, ასე რომ ვთქვათ. ნუ ეს ალბათ გასაგებია. შემდეგ შეგიძლიათ ამის მაინის რომ გააკეთოთ. მაინინგი, ისევე დოლარის მაინინგი შეიძლება, აი დოლარის მოუყურებთ, რომელიც თქვენ გეჩენიათ ის გააკეთეთ. თუნდაც დოლარის მაინინგი ჩართეთ. თანხის გატანა ხდება ისევ ჩვეულებრივად, აი ამოირჩევთ დოლარის გატანა გინდათ, ბიტკოინის გატანა გინდათ, თუ რისი გატანაც გინდათ, სიტყვაზე თუ გინდათ დოლარის გატანა. აქ მიუთითებთ თქვენ მისამართს, ესე იგი ბიტკოინის მისამართს, ასე რომ ვთქვათ. დიახ, და აქ თქვენ პინ-კოდს, ეს პინ-კოდი ეხლა დამავიწყდა რეგისტრაციის დროს, როცა რეგისტრირდებით, გვერდზე არის შესაყვანი ორივე პინ-კოდის, რომელიც ეს პინ-კოდი უნდა დაიმახსოვროთ და ამ პინ-კოდის ეს პინ-კოდი უნდა შეიყვანოთ აქ, რომ ვინმე სიტყვაზე რო გატეხოს თქვენი აკაუნტი, ისე ვერ გაიტანს თანხას, პლუს თუ პინ-კოდი არ ეცოდინება კიდევ. ამიტომ არის ძალიან კარგი, აქ შეიყვანთ თქვენ პინ-კოდს, აქ თქვენი მისამართს, ბიტკოინის მისამართს და შემდეგ გაიტან ამდენი თანხაც გინდათ გატანა, ანუ ამ წუთში 0 მაქვს კაშილოგზე, 0 მაქვს ანგარიშზე და ამიტომ არ არის. და შემდეგ გატანას. ახლა გადავიდეთ კალკულატორში, მიახლოებით რამდენ მოგებას გვაძლევს, რომ ნახოთ. აი ბიტკოინი, შეგვიძლია ბიტკოინი, მაგალითად, ხო, ბიტკოინი ამოვირჩიოთ, რამდენ თანხას ჩავდოთ. მაგალითად, რომ ჩავდოთ $10, ნუ რა თანხას არ უნდა ჩადოთ, ერთი სიტყვით ორ თვე ნახევარში თქვენ თანხას იბრუნებთ უკვე სრულად და თავისთავად 6 თვეში უკვე ორჯერ მეც, ასე რომ ვთქვა, აი ჩავდებით $10 და უკვე მაგალითად უფრო ადვილი იყოს $100-ზე ვნახოთ, აი თუ ჩავდებით ჩვენ აქ $100, $100-ს ვიყიდეთ ტერაჰეშები. დღეში ამდენს გამოიმუშავებს ბიტკოინს ერთ დღეს რაღაცას, არა მილიონ რაღაცას თუ რაც, კაროჩე ასე რომ ვთქვათ. ბიტკოინი არა დოლარზე ვნახოთ, ჯობია უფრო ეს ბიტკოინები რთულია, ნამდენ დოლარს გამოიმუშავებთ, ჩავდებით $100 და რამდენ დოლარს ვიშოვით. დღეში ვიშოვით $1 და რაღაცას $100-ში. ეს დღეში, კვირაში, თვეში ვიშოვით $39 და ორ თვენახევარში ვიშოვით $101, ესე იგი და 6 თვეში უკვე ვიშოვით $229. ესე იგი ფაქტობრივად თუ გავაორმაგებთ ჩვენ თანხას და პლუს კიდევ $129 წევიდან, ესე $129 გავალთ პლუსში 6 თვეში. ეს ერთი, მეორე კიდევ რა თანხის გატანა შეიძლება აქ მინიმალური არის 100,000 სატოში, ნუ 100,000 სატოში არის მიახლოებით 70 თეთრის გატანა შეიძლება, ნუ ლარის გატანა არის მინიმალური, ასე რომ ვთქვათ. და საიტი ამ წუთში მუშაობს კარგად, არის გახსნილი 6 რიცხვში და როგორც ბლოგერებიდან ნახე ვიდეოები და ეს, ნუ ყველა ვარაუდობს ამ საიტის მუშაობას, ნუ მინიმუმ 6 თვე მაინც იმუშავებს და შეიძლება ერთი წელიც, რავი სანამ გაკაჩავს, არავინ არ იცის, ასე იძახოდნენ ჰეშ ოკეანზე რომ მაქსიმუმ 6 თვე თუ იმუშავაო და ერთი წელიო და ერთი წელი კი არა უკვე ორი წელია თითქმის მუშაობს. აი ასეც არა, ყველგან არის რისკი თავისთავად, ნებისმიერ საიტზე ინტერნეტში როცა ვძებთ ფულს თავისთავად არის რისკი, მაქსიმალური, მინიმალური იქ. მიახლოებით ცოტა იქ პლუს მინუსი, მაგრამ ზუსტად არავინ არ იცის არც ერთ საიტი როდის იმუშავებს, ამიტომ რომ იცოდეთ ინტერნეტში ფული ჩადება საერთოდ რისკია, მაგრამ თუ არ გავრისკეთ ისე ფულს ვერ ვიშოვით. ეს ერთი კიდევ აქ ეს თავისთავად ამ საიტზე რო რეგისტრირდებით, პლუს საჩუქრად გერიცხებათ კილოჰეში, კილოჰეშები, კიდევ დოჯკოინები. აი აქ შევიძებთ, წავიკითხოთ ზუსტად. ხო, 10,000 დოჯკოინი, 10 დოჯკოინი გვერიცხება და 5 ტერაჰეში, ესე იგი საჩუქრად, თავიდან 5 ტერაჰეში გვერიცხება საჩუქრად და 10 დოჯკოინი, მე ეს დოჯკოინი გადავახურდე და პლუს დავამატე ტერაჰეშებზე. გავცვალე, ასე რომ ვთქვათ. და ვიცი, ახალი საიტი არის გახსნილი ეს, აი გაიხსნა პირველი დღე იყო, ესე იგი 6 მარტს. დღეს არის 8 მარტი. ფაქტობრივად მუშაობს 5 დღე, ნუ ეს საიტი რა ჩემი აზრით ცოტა ჯერჯერობით იმუშავებს, ნუ არ ვაგებთ, შეგიძლიათ აქ ჩარიცხოთ. ნუ მინიმალური თანხა რამაც ეს გარისკავთ, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგ ამ თანხით და თუ გინდათ მაგალითად შეგიძლიათ საერთოდ ერთი კვირა უბრალოდ ესამუშაო და ტეროჰეშები გაზარდოთ, ნუ მინიმალური თანხა მაინც უნდა შემეიტანოთ ლარი მაინც, ან რამდენსაც გარიცხა თქვენი საქმეა. თუ მინდათ 100 ლარი და 100 დოლარი და მეტი შემოიტანეთ, რავი თქვენი საქმეა ეს და შეგიძლიათ თუ თავისთავად თუ დიდ თანხას შემეიტანთ, ჯობია საერთოდ მაინინგი მიცეთ ან დოლარის, ან ბიტკოინის ამ ორიდან. მოშინჯოთ რომელი უფრო მესიზდება, მაგალითად 1 საათში გადაიანგარიშოთ ამის კურსით, ზუსტად მე არ გამიშინჯია და ვერ გეტყვით. ნუ არის ესეთი საიტი, აქვს რეფერალური სისტემა, ვნახოთ რეფერალურ სისტემაში რამდენი 12% იძლევა, ესე იგი თუ მე შეგიძლიათ გააზიაროთ შემდეგ თქვენი რეფერალური მისამართი სხვადასხვა Facebook-ზე, ოდნავებში და ასე შემდეგ, ან თქვენ ახლობლებში და ის რას თანხას ჩარიცხავს, ესე იგი იმ თანხის 12% დაგერიცხება თქვენ, ეს თანხა იმას არ გამოაქტება, ესე იგი ეს თვითონ საიტი დაგერიცხავთ თქვენ. რავი არის ეს საიტი, თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო გამოიწერეთ, თუ რამე ახალი საიტი გავჩითე და ნორმალური, ასე რომ ვთქვათ, თლა ეს თუ არ იქნება თლა გადამგდები საიტი თავისთავად ჩემ არქზე ვთქვი ისეთ ვიდეოებს და ისეთ საიტებს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ფულს იხდის და თუ რამე მოუვა საიტს, რომ იცოდეთ და ფულს არ გადაიხდის, თავისთავად ეს ეგრევე იმ ვიდეოს დავადებ ქვემოთ აღწერაში, რომ ეს საიტი აღარ იხდის ფულს და აღარ ჩადოთ, ან შეიძლება თლას კი წავშალო ეს ვიდეო, რავი ნახოთ. ნუ ამ ვიდეოზეც დავადებ, ასე რომ ვთქვათ, ზემოდან პირდაპირ ნახას, რომ ეს საიტი აღარ იხდის, როცა ნუ სიტყვაზე გაბუშდა საიტი, აღარ იხდის ფულს და თავისთავად აღწერაში, რომ ჩემმა მოხმარებლებმა და ჩემმა მაყურებლებმა გაიგოს დროულად, ან რამეს თუ საფრთხე იქნება რომელიმე საიტზე, მაგალითად გაქცევის ან რამეს თუ ესეთ რამეს გავიგებ, თავისთავად გაგაფრთხილებთ, რომ გამოიტანეთ ფულები თუ რამე გაქვთ, აპირებთ გაქცევა და ასე შემდეგ, ნუ ეს იშვიათია, მაგრამ ზოგჯერ ხდება ესეთიც, რომ გაიგო ესეთი იშვიათია თავისთავად, როცა აპირებთ საიტი გაქცევას. ნუ ასე შემდეგ, თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები გამოიწერეთ, დალაიქეთ, იყავით ჩვენთან ერთად გვიყურებთ, ყველას დიდი მადლობა ვინც გვიყურებთ და ხართ ჩვენთან ერთად, ახლა იგი გეშვიდობებით და აბა დროებით.